რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინის წინააღმდეგ ომის დაწყებიდან 795 დღეზე მეტი გავიდა და ამ დროის განმავლობაში ორივე მხარემ უდიდესი ზიანი მიიღო, თუმცა კონფლიქტის შედეგების შეჯამება უკრაინით უნდა დავიწყოთ, რომელიც ამ ომში გადარჩენისთვის თავგანწირვით იბრძვის. დავიწყოთ ადამიანური დანაკარგით, რომლის გაზომვა ყველაზე რთული და თანტკივნეულია. როგორც ამერიკული და აზერბაი იტყობინება, კონფლიქტის ორივე მხარეს დაღუპულ სამხედროთა და მოქალაქეთა რაოდენობა 900 მილიონს აღწევს. აქედან დიდი ნაწილი უდანაშაულო მოსახლეობაზე მოდის, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ამ ომის სისასტიკეს. ამ ეტაპზე ქვეყნის მოსახლეობის 20% რუსეთის სამხედრო ძალების მიერ არის ოკუპირებული. ცხადია, ომისა და ოკუპაციის ფონზე უკრაინელებს საცხოვრებლის მიტოვებაც უწევთ. დაახლოებით 6 მილიონი მოქალაქე იზოლებითაა გადაადგილებული საკუთარ ქვეყანაში. 10 მილიონზე მეტმა მოქალაქემ კი უკრაინის ტერიტორია დატოვა, რაც შრომისუნარიანი მოსახლეობის გადინებას და მუშახელის დეფიციტს იწვევს. ეკონომიკური თვალსაზრისით ვითარება კიდევ უფრო მძიმედაა. ბოლო 2 წლის განმავლობაში უკრაინის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა დაახლოებით 30%-ით შემცირდა. ამჟამად ქვეყნის ეკონომიკა დამოუკიდებლად ვერ ფუნქციონირებს და ის მუდმივ საგარეო დახმარებაზეა დამოკიდებული. უფრო მეტიც, თავრობის ბიუჯეტი პირდაპირ საგარეო ვალით ფინანსდება, რაც იმას ნიშნავს, რომ დასავლეთის ფინანსური დახმარების გარეშე უკრაინის მთავრობა ფუნქციონირებას ვეღარ შეძლებს. საერთო ჯამში დასავლეთის მიერ გაწეული დახმარების მოცულობა $300 მილიარდს შეადგენს, რაც მხოლოდ იმ თანხას მოიცავს, რომელიც უკრაინის მთავრობას უკვე გადაეცა და ის არ ითვალისწინებს სამომავლოდ დაგეგმილ პაკეტებს. აქვე ზარალზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. მსოფლიო ბანკის გამოთვლებით უკრაინის ინფრასტრუქტურის აღდგენას ამჟამინდელი მდგომარეობით დაახლოებით $486 მილიარდი დასჭირდება. თითქმის 900 ტრილიონი დოლარი. ეს ორად ის თანხაა, რომელიც დასავლურმა სახელმწიფოებმა და კომპანიებმა უკრაინის მხარდასაჭერად უნდა გაიღონ. მართალია, ზოგიერთი მსხვილი ინვესტორი უკვე გამოთქვამს ქვეყნის მხარდაჭერის მზაობას, თუმცა ეს თანხა არ არის იმ მოცულობის, რომლის გადახდას ერთიანი ორი აქტორი შესწდება. ომის შედეგად 2 წელიწადში განადგურდა 200,000 საცხოვრებელი შენობა, 300-მდე საავადმყოფო, 500-მდე სკოლა და უნივერსიტეტი. შენობების გარდა განადგურებულია გზები, ხიდები და გადასასვლელები. ამ ზარალის დათვლა კი, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო რთულია. ბოლო პერიოდის განმავლობაში, შესაძლოა, რუსეთის ძირითადი სამიზნე უკრაინის ენერგეტიკული და საკომუნიკაციო სისტემა გახდა. დრონების მუდმივი თავდასხმის გამო ქვეყნის ნახევარს ელექტროენერგია, გაზი და წყალი სტაბილურად არ მიეწოდება, ეს კი მოსახლეობის მორალურად გატეხას ისახავს მიზნად. ომის ფონზე სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტი ამჟამად $45 მილიარდს აღწევს. ცხადია, ამ დეფიციტის შევსება ძირითადად დასავლეთის ფინანსური დახმარებით ხერხდება. რაც შეეხება სხვა ძირითად ეკონომიკურ ინდიკატორებს, სიღარიბის ზღვარზე მყოფი მოსახლეობის რაოდენობა თითქმის გასამაგდა და ამჟამად აღნიშნული მაჩვენებელი რეკორდულ 60%-ს შეადგენს. უდიდესი დანაკარგებისა და კოლოსალური ადამიანური ეკონომიკური ზიანის მიუხედავად, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები მიმდინარე წელს უკრაინის ეკონომიკის ზრდას პროგნოზირებენ. IMF-ის, მსოფლიო ბანკისა და EBRD-ის შეფასებით 2020 წელს მთლიანი და პროდუქტის ზრდის მაჩვენებელი 3-5%-ის ფარგლებში იქნება. 2025 წლიდან კი ზრდის ტემპი საგრძნობლად დაჩქარდება. ამ ყველაფერში ცხადია, უკრაინას დასავლეთის ქვეყნებიც დაეხმარებიან. რაც შეეხება აგრესორ სახელმწიფოს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით მიმდინარე 2024 წელს რუსეთის ფედერაციის ეკონომიკა 2.6%-ით გაიზრდება, რაც თითქმის 2-ჯერ მეტი იქნება წინა პროგნოზთან შედარებით. IMF-ის განმარტებით მოსალოდნელზე უკეთესი შედეგები სამთავრობო ხარჯების ოპტიმიზაციით და ენერგორესურსების გაზვირებითაა განპირობებული. მოგახსენებათ, რუსეთმა ბაზარზე ხელოვნური დეფიციტი შექმნა, რამაც ნავთობის გაზვირება გამოიწვია. ამოცემულობით ყველაზე დიდ სარგებელს კი სწორედ მოსკოვი იღებს. მართალია, ევროკავშირმა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების 13 პაკეტი დააწესა და მსოფლიოს ისტორიაში ყველაზე სანქცირებული სახელმწიფოც გახდა, თუმცა ამან მოსკოვის ომის მანქანის შეჩერება ვერ გამოიწვია, რადგან ის ახლა იმაზე მეტი რაოდენობის ნავთობს ყიდის ჩინეთსა და ინდოეთში, ვიდრე ამას ევროკავშირში ოდესმე შეძლებდა. რუსეთ-უკრაინის ორწლიანი ომი ცხადყოფს, რომ პუტინი იქამდე შეძლებს კონფლიქტის გაგრძელებას, სანამ ამას ან ფული არ ამოეწურება, ან ნავთობი არ გაუთავდება. ამ ორიდან კი არც ერთი საშიშროების წინაშე ის ახლა არ დგას, ამიტომ დასავლეთმა ან უკრაინის მხარდაჭერა მტკიცედ უნდა გააგრძელოს, ან რუსეთს დაფინანსების წყარო უნდა შეუწყვიტოს. სხვა შემთხვევაში სამწუხაროდ კრემლი უკან არ დაიხებს.